Мануэль Барозос визит საქართველოს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იმ უბრალო მიზეზ გამო რომ ეს ადამიანი გახდათ ერთ-ერთი ლიდერი რომელიც ხარს უჭერდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს ზოგადად ევროატლანტიკურ ინტეგრაციას მაგრამ კერძოდ ევროინტეგრაციას რომელიც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმაში რაც მოხდება რამოდენიმე კვირაში იმედია ხელისმოწერა ავსტრიების ხელშეკრულების და ეს არის მხარდამჭერი საქართველოს შემდგომ ეტაპზე გადასვლის რაც შეეხება თქვენ შეხვედრას რა თქმა უნდა საუბარი შეეხო ყველა მნიშვნელოვან ასპექტს ჩვენი ევროკავშირთან ურთიერთობის, კერძოდ ევროკავშირის წევრობის მომავლის საკითხს, გეოპოლიტიკურ ვითარებას და შიდა ვითარებას ქვეყანაში. მთავარი თემა, რა თქმა უნდა, არის საქართველოს მხრიდან ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი მომენტი ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყავით ჩართულები როგორც ხელისუფლება ამ პროცესში და დღეს როგორც ოპოზიცია ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველოს ევროპული მომავალი არ დადგეს არასდროს კითხვის ნიშნის ქვეშ. და მეორე, ბუნებრივია, პრეზიდენტი ბაროზო დაინტერესდა არსებული პოლიტიკური ვითარებით, მომავალი არჩევნებით და თვითონ ის ფაქტი, რომ ასეთ დაძაბულ დღის განრიგში პრეზიდენტმა ბაროზომ საჭირო ჩათვალა ცალკე შეხვედრა და ოპოზიციას ძალიან კაფიოდ მიანიშნებს ევროკავშირის დამოკიდებულებას, რომ ქვეყანაში ძლიერი ოპოზიციის არსებობა აუცილებელია დემოკრატიისთვის და აუცილებელია საქართველოს ევროპული მომავლისთვის. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოს მთავრობა და ხელისუფლებაც ადეკვატურად გაიგებს ამ გზავნილს.